1990 წელი იყო, როცა ორმა ქართველმა მხატვარმა ნინა პერიმ და სანდრო დალაქიშვილმა პარიზის ერთ-ერთ გალერეასთან კონტრაქტი გააფორმა და მათი შემოქმედებითი კარიერაც სწორედ აქედან დაიწყო. დღეს ისინი ცოლ-ქმარი არიან და სხვადასხვა საერთაშორისო თუ ადგილობრივ პროექტებში აქტიურად არიან ჩართულები. მათ არტ ცხოვრებაში ბევრი წარმატება ყოფილა. მაგალითად, სანდრო დალაქიშვილის ნახატი ივ სენ ლორანის მოდის სახლის გენერალური დირექტორის კრისტოფ ჟერარის პირად კოლექციაში ინახება. მისი აღფრთოვანება კი იმ ნახატმა დაიმსახურა, რომელიც სერიიდან მე დავბრუნდები არის და რომელიც მხატვარმა ქართულ პრობლემატიკას მიუძღვნა, კერძოდ სოხუმის დაცემას. ნახატში ლტოლულების თემაა გამოსახული, რაც, როგორც აღმოჩნდა, იმდროინდელი ევროპისთვის მძიმე ნამუშევარი იყო. კრისტოფერმა კი ეს შემოქმედება 20,000 ევროდ შეიძინა. ეს იყო კრისტოფ ჟერარი, როდესაც ჩვენ თანამშრომლობდით ჩვენ გალერეასთან პარიზში. იქ მოვიდა, ერთ-ერთი გალერეა იყო ალექსანდრე, ესე ერქვა გალერეას, რომელშიც მოვიდა ეს ცნობილი პიროვნება კრისტოფ ჟერარი, რომელიც არის ივ სენ ლორანის გენერალური დირექტორი. მან მას მოეწონა ჩემი ნახატი და შეიძინა და მე მითხრა, რომ მას დიდი კოლექცია აქვს და მის კოლექციაში არის ის მხატვრები, როცა ტიციანი, და მან მითხრა, რომ ტიციანის გვერდზე დავკიდევ შენ ნახატიო. ხო, და ეს იყო ჩემთვის ძალიან დიდი პატივისცემის მომენტი და დიდი მადლობა გადაუხადია მისთვის. ნინა პერი გვიყვება, რომ წარმატებული შემოქმედებითი კარიერის უცხოეთში დატოვება ნოსტალგიამ და უახლოესი ადამიანების ჯანმრთელობის მდგომარეობამ გამოიწვია. თუმცა უცხოურ გალერეებთან მათ ურთიერთობა არ გაუწყვიტავთ. ჩვენი კამერების წინ კი ცნობილი არქიტექტორის ჟან ნუველის შესახებ საუბრობს, რომელსაც სანდროს შემოქმედებიდან დაახლოებით 15-მდე ნახატი აქვს შეძენილი. აქვე შეგახსენებთ, რომ დუბაის ლუვრის არქიტექტორი სწორედ ჟან ნუველი გახლავთ. სანდროს იმხელა კოლექცია ჰქონდა, საერთოდ ძალიან დიდი კოლექცია ჰქონდა ნამუშევრების და ერთხელ გაძარცვეს. ნასაკიანი კაცი იყო და თავში ჩაარტყეს და დაკარგა მეხსიერება, მოხდა სავანტყოფოში და კომენდა, რომ გამოვიდა. ვერ ცნობდა ვერც შვილს, ვერც ცოლს, ვერავის საერთოდ, და პირველი ფრაზა რას თქვა: სანდრო მიხატავს ნამუშევარს და უნდა წამოვიღო. ან მახსოვდა მარტო გალერეა, სანდრო სახელოსნო და ის, რომ ნახატი უნდა ეყიდა. ანუ აი ეს მომენტი ხო რაღაცნაირად სასიამოვნოა მხატვრისთვის, რომ ანუ არაფერს არ ცნობს ნახატების გარდა. ამ ეტაპისთვის მხატვრები ნინა პერი და სანდრო დალაქიშვილი დამთვალიერებლებს გამოფენა ევოლუცია და დეკადანსის თავაზობენ, რომელიც თბილისის ისტორიის მუზეუმშია წარმოდგენილი. პროექტი ევოლუცია და დეკადანსი მულტიმედიური ფორმატისაა, რომელიც სკულპტურულ ინსტალაციას, ფერწერულ ნამუშევრებსა და გრაფიკას მოიცავს. ხელოვანებმა შეარჩიეს თემა, რომელსაც ჩვენი დროის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საკითხად თვლიან და ეხება ცივილიზაციის პრობლემებს, თანამედროვე ადამიანის ეგზისტენციალურ ღირებულებებს. ეს თვითონ თემატიკა არის პრობლემატიური თანამედროვე ეპოქისთვის. აქ არის ადამიანის, ძირითადად ორი სიტყვით რომ ვთქვათ, ეს არის ადამიანის სულიერი სამყაროს და დღევანდელი ევოლუციური თანამედროვე გაჯეტების სამყაროსთან შეხებაში, თუ რა მოძდის ადამიანს, რა ფასეულობები აქვს დღეს პრიორიტეტში და სამწუხაროდ ჩვენ ამ გამოფენის ხაზგასმა გვინდოდა, რომ მაყურებელი დაფიქრებულიყო იმაზე, თუ რა არის ძირითადი ფასეულობა და რას კარგავთ ჩვენ თანამედროვე ეპოქაში სულიერების სახით. ჩემი ნამუშევარი არის ძალიან ჭახე ფერებით შესრულებული, საერთოდ ეს ჩემი სტილისტიკა უფრო ჭახე ფერები. აი სანდროს ნამუშევრები არის სხვადასხვაგვარი. მაიმუნები არის, ერთი მაიმუნი არის სრულიად ოქროსფერი, ოქროსფერ მონეტებზე მოსიარულე, როგორც სიმბოლო იმ დეგრადაციის, რომელიც შეიძლება განიცადოს ყოველივე ჩვენ თაგანმა მატერიალურისკენ სწრაფვაში. და ამიტომ გააკეთა ოქროსფერში მთლიანად, როგორც ოქრო, და თვალებია გაუკეთა თითქოს ბრილიანტები, რომელიც შიგნიდან ანათებენ. მეორე მაიმუნი, რომელიც გორელიეფი არის, ანუ თანამედროვე, ძალიან თანამედროვე ფერით არის შეღებილი, ლიმონისფერი მომწვანოთი.
რომელიც ასევე ანათებს სივრცეში და კარგ ფონს უქმნის, როგორც კერპი დგას და კაი ფონს უქმნის ახმისთვის, აი ყველაფრის გაანალიზებისთვის. გამოფენაზე წარმოდგენილი ნამუშევრები სპეციალურად ამ პროექტისთვის შეიქმნა. დამთვალიერებელს ევოლუცია და დეკადანსის ნახვა კი 4 მარტამდე თბილისის ისტორიის მუზეუმში შეუძლიათ.